თავიდან მე მინდა განვაცხადო, რომ ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები ხარს დაუჭერენ დროებითი საგამოძიო კომისიის შექმნას კენჭისყრის დროს. ამასთანავე აქვე მინდა ვთქვა, რომ არავითარი პერსპექტივა არ ექნება მორიგ პოლიტიკურ სპეკულაციებს, რომ უმრავლესობა შემავალი რესპუბლიკელების ფრაქცია რატომ უჭერს მხარს თავისუფალი დემოკრატების ოპოზიციონერების მიერ შემოთავაზებულ პროექტს. საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კვალიფიციური რესპუბლიკელი მეცნიერები დიდი ხნის განმავლობაში მუშაობენ ამ თემაზე. ერთ-ერთი ყველაზე უფრო ჩახედული ამ საქმეში, ქვემო ქართლის არქეოლოგიაში, დიდი ხნის ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი გოდერძი ნარიმანიშვილი ჩვენი პარტიის წევრია, სხვებიც არიან ჩვენი პარტიის წევრები, რომლებთანაც ჩვენ კარგა ხანია გვაქვს ინფორმაციები, რა ხდება იქ. ჩვენ ვენდობთ. ამასთანავე თავად კომპანიაც კი ეჭვის ქვეშ არაყენებს, რომ საქმე გვაქვს ძეგლთან, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან და გვთავაზობს მუზეუმის აშენებას, აი ამ ძეგლზე მოპოვებული მასალების განთავსებას და მოსაპოვებელი მასალების განთავსებას. ასე რომ სრულიად არაკვალიფიციურია, მეტი რო არ თქვა, საუბრები იმაზე, რომ დასადგენია ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის თუ არ არის. აქ არის საყოველთაო თანხმობა და არა მარტო მეცნიერებს შორის. ჩვენ მიგვაჩნია, რომ იმის მიუხედავად, რა გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, ეს თემა ერთი კენჭისყრით არ უნდა შემოიფარგლოს. მე მივესალმები კულტურის, მეცნიერებისა და განათლების კომიტეტის თავმჯდომარის ბატონ ივანო კიღურაძის შემოთავაზებას, უკვე ორ შაბათს რომ დაგეგმილი არის კომიტეტის ხდომა, სადაც იქნებიან წარმოდგენილი სპეციალისტები, მიიღებენ მონაწილეობას ამ სტომის მუშაობაში, მათ შორის ჩვენი სპეციალისტები, ჩვენი პარტიის წარმომადგენლებიც. ამასთანავე მე მიმაჩნია, რომ ჩვენი კოლეგების უმრავლესობიდან გაჟღერებული ჩვენი საუბრების, მსჯელობის დროს და უპირველეს ყოვლისა გულისხმობ მრეწველებს წინადადება, რომ შეიქმნას მომხსენებელთა ჯგუფი, ასევე არის ანგარიშ გასაწევი დასაფიქრებელი წინადადება. მაგრამ თუ კენჭისყრის შედეგად ეს კომისია ახლა ვერ შეიქმნება, ამ შემთხვევისთვის, განსაკუთრებით ამ შემთხვევისთვის, მე ფრაქციის სახელით შემოგთავაზებთ სხვა წინადადებას, რომ ჩვენ შევქმნათ დროებითი კომისია, არასაგამოძიებო, რომელთ დროებითი კომისია, ასეთ კომისია კარგახანია პარლამენტში გვაქვს ამ სტატუსის, რომელიც შეისწავლის კულტურული მემკვიდრეობის მიმართ საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულებას, სახელმწიფოს დამოკიდებულებას ბოლო 10 წლის განმავლობაში. ამ კომისიის შექმნის შემთხვევაში, როგორც დღევანდელი, ისე წინა ხელისუფლების დამოკიდებულებები, პლუსები და მინუსები, შეცდომები, დანაშაულები, თუ ასეთი აღმოჩნდება, იქნება სერიოზულად შესწავლილი არა ერთჯერადად და ეს არ ეხება ბუნებრივია მხოლოდ რომელიმე ერთ ძეგს. მე მაინტერესებს, ბუნებრივია, პარლამენტის მიერ შექმნილი ასეთი კომისიის დასკვნა, რა დაემართა ბაგრატს, რატომ დაკარგა მან იუნესკოს მიერ მინიჭებული მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი.
და ბევრი სხვა რამ მაინტერესებს, რაც იყო წინა ხელისუფლების დროს. ასევე მაინტერესებს, რა შეცდომები არის დაშვებული თუ არ არის დაშვებული, რა ტიპის საფრთხეებია ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების დროს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან მიმართებაში. ის, რა ჩვენ ვიხილეთ, რომ პროფესორი იულონ გაგოშიძე, რომლის კვალიფიკაციაშიც ქართული ისტორიოგრაფიის მიმართ დაინტერესებულ, ისტორიოგრაფიით დაინტერესებულ არც ერთ ადამიანს ეჭვი არ შეიძლება შეეპაროს, რომ ბულდოზერს გადაუდგა, და როცა ვიხილეთ, რომ მიმდინარეობდა ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლის ნგრევის პროცესი, ბუნებრივია, საყდრისთან და სხვა საკითხებთან ერთად, სხვა თემებთან ერთად, სხვა პროცეს ძეგლებთან მიმდინარე პროცესებთან ერთად, კიდევ უფრო აძლიერებს იმის საჭიროებას და მოთხოვნილებას, რომ ჩვენ შევქმნათ ასეთი დროებითი კომისია. მე მოგიწოდებთ, რომ ვიფიქროთ ამ თემაზე და ვიფიქროთ სწრაფად და იქნებ მივიღოთ გადაწყვეტილებები. შეგნებულად რესპუბლიკელების ფრაქციას არ წამოუწყია ინიცირება, რომ დღეს აქ მე გამომეტანა უკვე ასეთი კომისიის შექმნის პროექტი. იმიტომ, რომ ეს არ არის რომელიმე ერთი ფრაქციის თემა, ეს არ არის უმრავლესობა უმცირესობა შორის კამათის თემა, ჩემი პოზიცია ასეთია, უკეთესი იქნება, თუ შევთანხმდებით იმაზე, რომ ასეთი ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე კომისია შეიქმნას პარლამენტში. დროებითი კომისია კულტურულ მემკვიდრეობასთან დამოკიდებულების შემსწავლელი ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფოს. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ თავისუფალი დემოკრატების მიერ შემოტანილ წინადადებას ფრაქცია დაუჭერს მხარს. მადლობა.